და უცხოეთის მთავარი ამბები სირიის სამთავრობო არმიამ ქალაქ ალეპოზე მასშტაბური იერიში განაახლა. ქალაქი, სადაც 2 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, კვლავ საავიაციო და საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა. ასადის ხელისუფლება წარმატებაზე საუბრობს. საპირისპირო სამტკიცებენ მეამბოხეები. სირიის უდიდეს ქალაქ ალეპოში სამთავრობო ძალებმა შტურმი განაახლეს. ბაშარ ასადის არმია მეამბოხეების კონტროლირებადი რაიონების დაკავება ცდილობს. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე ტექნიკასთან ერთად ჩართულია ავიაცია. ქალაქი ვერტფრენებიდან იბომბება. ალეპოში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების შესახებ ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ოპოზიციონერთა ნაწილის განცხადებით, ქალაქის ცენტრალური უბანი სალა-ალ-დინი მიამბოხეებმა ტაქტიკური მოსაზრებით მთლიანად მიატოვეს. თუმცა სირიის განმათავისუფლებელი არმიის მტკიცებით, ასადის მოწინააღმდეგეებმა ალეპოს სტრატეგიული უბნები დაიკავეს და სამთავრობო ჯარებს უკან დაახევინეს. ალეპოს ბრძოლებში ოპოზიციის გამარჯვებას ელოდებიან თურქეთში მდებარე დენვილ თაბანაგებში. სირიის განმათავისუფლებელი არმია კვლავ ალეპოშია. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ისინი ქალაქის ნახევარს აკონტროლებენ. ასადის არმია აცხადებს, რომ ალეპო დაიბრუნეს, მაგრამ ეს სიცრუეა. სირიის არმია ისე ვიბრძვის და ეს მხოლოდ ტაქტიკური გადაადგილებაა. სირიის პრემიერ-მინისტრის გაქცევიდან მე-4 დღეს ბაშარ ასადმა ამ თანამდებობაზე ჯანდაცვის მინისტრი დანიშნა. 48 წლის ვაილ ალ-ჰალკი პროფესიით ექიმია. ახალი პრემიერ-მინისტრი სირიის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო ბლოკადის გარღვევას აპირებს. სირია სამედიცინო ტვირთებს მიიღებს და ამით ევროპისა და ამერიკის დაწესებული ბლოკადა მოიხსნება. ჩვენ უზრუნველყოფთ სირიელი ხალხის დაცვას და მათ ყველა საჭირო მედიკამენტებს მივაწვდით. დღესვე ლიბანში სირიის პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის წევრი მიშელ სამაჰა დააკავეს. იგი ლიბანის მინისტრთა კაბინეტის წევრი იყო. გავრცელებული ინფორმაციით, სამაჰა ლიბანში არეულობებს გეგმავდა. ირანი სირიის ხელისუფლებასა და ოპოზიციას დიალოგისაკენ მოუწოდებს. თეირანში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა დასავლეთი სირიის საშინაო საქმეებში ჩარევაში დაადანაშაულა. ოფიციალურ თეირანი გაეროს დახმარებისკენ მოუწოდებს და სირიაში მეამბოხეების მიერ დატყვეებული 48 ირანელის გათავისუფლებას ითხოვს. რუსი გენერალი ვლადიმერ კოჟიევი დამასკოდან მოსკოვში რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა და 5 წლის განმავლობაში სირიაში იმყოფებოდა. ამის შესახებ ტელეკომპანია BBC-ს რუსულ სამსახურს გენერლის დამგან უცხადა. რიმა კოჟიევას განცხადებით, მისი ძმა სირიის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი იყო. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო რუსი გენერლის სირიასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. გენერალი კოჟიევი სირიელმა მეამბოხეებმა გუშინ დაღუპულად გამოაცხადეს, თუმცა ინფორმაცია მცდარი აღმოჩნდა. ერახში ტერაქტები არ წყდება, აფეთქებამ 11 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, 27 კი მძიმე დაშავდა. კამიკაძე ტერორისტი ბაზრის ტერიტორიაზე ავტომანქანით შევარდა და თავი აიფეთქა. ტერაქტი რამადანის დროს მოხდა, როდესაც ადგილობრივი მლოცველები იმანალის დღეს აღნიშნავდნენ. პასუხისმგებლობას ჯერჯერობით არც ერთი დაჯგუფება არ იღებს. ერახში ტერაქტებს მხოლოდ გასულ თვეს 100 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა.